გურჯაანში საპილოტო რეგიონების ინტეგრირებული განვითარების პროგრამის ფარგლებში სამუშაოები აქტიურად მიმდინარეობს. ერთ-ერთი პროექტი კულტურის ცენტრის რეაბილიტაცია, რომელიც უახლოეს ხანში დაიწყება. სამუშაოები აღნიშნული პროგრამისა და ადგილობრივი ბიუჯეტის თანადაფინანსებით განხორციელდება. გურჯაანის მუნიციპალიტეტში, ქალაქ გურჯაანში არსებული კულტურის სახლი დატვირთული არის სამუსიკო და სახელოვნებო წრეებით. ამ ეტაპზე არ არსებობს გათბობა გაგრილების სისტემები, რაც მის სრულ ფუნქციონირებას ხელს უშლის. ამ ეტაპზე ფორმდება ხელშეკრულება, 3 აგვისტოდან დაიწყება უკვე სამუშაოები რეაბილიტაციის, შეიცვლება შიდა კარებების სრულად, ასევე მოეწყობა გათბობა გაგრილების სისტემები და იხარჯება 800,000 ლარამდე. შეპესა ინტექსი არის შემსრულებელი კომპანია, რომელიც 3 აგვისტოდან უშუალოდ შეუდგება სამუშაოების წარმოებას.